ოლიგარქი ივანიშვილი ფულს ბრიტანეთში ინახავს, ამას არც ბრიტანეთი არ მოითმენს, აცხადებს კონგრესმენი ჯო ვილსონი და იქვე აანონსებს, რომ ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან იქნება უკვე მეორადი სანქციები იმ პირების წინააღმდეგ და იმ კომპანიების წინააღმდეგ, რომლებიც სწორედ ბრიტანული იურისდიქციის გამოყენებით პრო-რუს ივანიშვილს ეხმარებიან. პარალელურად იზრდება თემთა პალატაში შემუშავებულ განცხადებაზე ხელმომწერთა რაოდენობა, რომელი განცხადებითაც სწორედ ივანიშვილისთვის ბრიტანული სანქციების დაწესების საკითხია დაყენებული. ნინო სამყურაშვილი მოგუყობა მეც ამ თემაზე ნინო გისმენთ. დავიწყოთ იმით, რომ ჯო ვილსონი საქართველოსთან დაკავშირებით ისევ ძალიან აქტიური არის და მისი მთავარი გზავნილი სწორედ იყო ის, რომ აუცილებელია დიდმა ბრიტანეთმა იაქტიუროს სანქციების დაწესებასთან ერთად და ამასთან ერთად დიდ ბრიტანეთს დაეხმარება თავის მხრივ ამერიკის შეერთებული შტატები და დონალდ ტრამპი, ამერიკის შეერთებული შტატების 47-მე პრეზიდენტი უკვე გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს საიმისოდ, რომ ის კომპანიები და პირები, ვინც უკვე დიდ ბრიტანეთში დაკავშირებულები არიან ბიძინა ივანიშვილთან და ბიძინა ივანიშვილის კომპანიებთან იყვნენ დასანქცირებულები. ეს არის ის მთავარი გზავნილი, რომელიც აქვს ამერიკელ კონგრესმენს, რესპუბლიკელს ჯო ვილსონს და შეიძლება ითქვას, რომ თემთა პალატაში ამ მიმართულებით მუშაობა და აქტიურობა უკვე დიდ ბრიტანეთშიც გრძელდება. მაგალითად, ბოლო გზავნილებით და ბოლო მონაცემებით, თუ თქვენ ნახავთ თემთა პალატის აი განცხადებას, ბრიტანელი დეპუტატის განცხადებას უკვე უერთდება 24 არის მთლიანობაში ის ბრიტანელი დეპუტატების რაოდენობა, ვინც უერთდებიან და ითხოვენ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდეს პერსონალურად დაწესებული სანქციები გაერთიანებული სამეფოს მხრიდან. გუშინ მაგალითად 4 დეპუტატი არის დამატებული ამ ჩამონათვალს და მათი მთავარი მოთხოვნა სწორედ ის არის, რომ რადგანაც ბიძინა ივანიშვილი არის ის პირი, რომელიც პასუხისმგებელია ქვეყანაში დემოკრატიის ძირის გამოთხრაზე, სწორედ მას უნდა დაუწესდეს პერსონალური სანქციები გაერთიანებული სამეფოს მხრიდან. ჩინეთის კომუნისტური პარტიის ახლო მეგობარი ბიძინა ივანიშვილი თავის მოპარულ ფულს დიდ ბრიტანეთში ინახავს. ჩვენი ბრიტანელი მეგობრები არ მოითმენენ, რომ ივანიშვილმა მათი ფინანსური სისტემის ექსპლუატაცია მოახდინოს. ამერიკას შეუძლია დახმარება გაუწიოს მეორადი სანქციების დაწესებით. ლონდონში მოქმედ პირებსა და ინსტიტუტებზე, რომლებიც მართავენ მის სიმდიდრეს. ტრამპი ამას გამოასწორებს. და დიდი ბრიტანეთის მხრიდან სანქციების დაწესება, რომ განსაკუთრებით მტკივნეული არის ოლიგარქისთვის, ეს გამოჩნდა მას შემდეგ, რაც უკვე თემთა პალატისგან გავრცელდა პირველად ეს განცხადება, რომ ბიძინა ივანიშვილს და იყო მოთხოვნა, რომ დაუწესდეს სანქციები. ძალიან მწვავე იყო რეაქცია ოლიგარქიული რეჟიმის, თვითონ ბიძინა ივანიშვილის და ოლიგარქიული რეჟიმის მსახურების და დღეს ოპოზიციაში ამბობენ, რომ განსაკუთრებით ნერვიულობს ბიძინა ივანიშვილი სწორედ დიდ ბრიტანეთზე, რადგანაც თუ იქნება დაწესებული გაერთიანებული სამეფოს მხრიდან ეს სანქციები, ეს ნიშნავს იმას, რომ მისი ქონების დიდი ნაწილის დაედება სანქციები და ეს იქნება პრობლემატური ოლიგარქისთვის და ამიტომ მოთხოვნა და მოწოდება სტრატეგიული პარტნიორების მიმართ არის სწორედ ის, რომ იაქტიუროს დღეს როგორც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ასევე დიდმა ბრიტანეთმა, ევროპამ იმისათვის, რომ რაც არის დღეს ქართველი ხალხის მოთხოვნა, ეს არის, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს ევროპული განვითარების გზას, რომ ქვეყანამ საგარეო პოლიტიკური კურსი არ შეუცვალოს, ეს ყველაფერი იყოს სისრულეში მოყვანილი და ქართველი ხალხის დახმარებისთვის უნდა გადადგან სტრატეგიულმა პარტნიორობამ, მათ შორის დიდმა ბრიტანეთმა კონკრეტული ნაბიჯები და ბიძინა ივანიშვილს უნდა დაუწესდეს ამ მიმართულებითაც სანქციები. ის რომ ბიძინა ივანიშვილისთვის თავარი არის ფული, ეს არაერთხელ გახდა ცხადი ჩვენთვის და ბიძინა ივანიშვილი პირადად ღიად საუბრობს ამაზე, რომ მას არ აინტერესებს საქართველოს ეროვნული ინტერესი და აინტერესებს ფული. სანქციები მისთვის არის მტკივნეული და ის რაც ამერიკის შეერთებული შტატები ან მომავალში და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ბრიტანეთის აღნიშნულ გადაწყვეტილებას მიიღებს ბიძინას დასანქცირებასთან დაკავშირებით, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ პოლიტიკურ პროცესში. სამწუხაროა, რომ ჩვენთვის პოლიტიკური ფაქტორი არის ივანიშვილის დასაქცირება, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ეს რეალობას შექმნა. საბოლოო ჯამში სანქციები, მტკიცე პროტესტი და არაღიარების პოლიტიკა მიგვიყვანს იმ შედეგამდე, რა შედეგიც არის ახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების განთავისუფლება. დიდი ბრიტანეთი არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ის მოქმედებს დამოუკიდებლად, მაგრამ ის მოქმედებს აუცილებლად უნისონში და შეთანხმებულად ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირის ქვეყნებთან და მიღებულია ერთხმად გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ
არ უნდა დაისაჯოს ქართველი ხალხი, ჩვენი პარტნიორები დგანან აუცილებლად საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან და საჭიროა პერსონიფიცირებული და თარგეტირებული სანქციები. ცხადია, დიდი ბრიტანეთის სანქციებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რადგანაც ოლიგარქიული ქონება არის რეგისტრირებული მათ ტერიტორიაზე. ბრიტანული სანქციების გამკაცრების მოლოდინი გვაქვს, ასევე გვაქვს მოლოდინი, რომ გაფართოვდება გლობალური მაგნიტსკის აქტი და იქ დაემატებიან სხვადასხვა პირები. ბიძინა ივანიშვილის საკმაოდ დიდძალი ფინანსური რესურსები და მისი კომპანიები არის კონცენტრირებული დიდი ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ, ამიტომაც რა თქმა უნდა ბრიტანეთის მიერ მისი პერსონალური სანქცირება იქნება საკმაოდ ეფექტური და რა თქმა უნდა ასევე მოსალოდნელია რომ სანამ გაგრძელდება ივანიშვილის დიქტატურა და სანამ არ მოხდება ამ სისტემის დემონტაჟი თავისუფალი სამყაროს და მისი ლიდერების, მათ შორის ერთ-ერთი ლიდერი რა თქმა უნდა არის დიდი ბრიტანეთი პოლიტიკა სანქცირების და იზოლირების ამ რეჟიმის გაგრძელდება, ამიტომაც ნამდვილად უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში და ეს იქნება საკმაოდ წარმატებული და ეფექტური ნაბიჯი ივანიშვილის წინააღმდეგ დიდი ბრიტანეთის მხრიდან მის პერსონალურ სანქცირებას. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ივანიშვილმა დაკარგოს ფული და ძალაუფლება. და თუ მართლაც ივანიშვილი თავის ფულს ინახავს ბრიტანეთში და ამ ფულს ასდის ქართველი ახალგაზრდების სისხლის სუნი. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ იმ ადამიანს, რომელიც ძირს უთხრის საქართველოში დემოკრატიას და ძალადობს ჩვენს მოქალაქეებზე, მისთვის დაწესდეს შესაბამისი სანქციები და პასუხი გაეცეს იმ ყველაფერს, რაც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს. ის რომ დიდი ბრიტანეთის მხრიდან იყოს დაწესებული სანქციები, პერსონალური სანქციები ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რამდენიმე დღეა რაც აქტიურად განიხილება, ეს ინიციატივა ეკუთვნის ბრიტანელ დეპუტატს ჯეიმს მაკლერის, რომელმაც მიმართა გაერთიანებულ სამეფოს ხელისუფლებას, რომ ამ მიმართულებით მთავრობას, რომ ამ მიმართულებით აქტიუროს და პერსონალური სანქციები დაწესდეს და ოპოზიციას აქვს მოლოდინი, რომ დიდ ბრიტანეთთან ერთად აქტიური უნდა იყოს ასევე ამერიკის შეერთებული შტატები და სანქცირების პროცესი გაგრძელდეს და მათ შორის ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ კონკრეტული პირები უნდა იყვნენ მოხვედრილები მაგნიტსკის სიაში, რადგანაც ოლიგარქიული რეჟიმი დღეს ქვეყანაში ადამიანის უფლებებს ისე და იმდენად დიდი სიხშირით არღვევს, რომ ეს მიმართულება ისევ უნდა იყოს გამოყენებული სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდანაც.